ჯანდაცვის სამინისტროს და 4 მსხვილ ფარმაცევტულ კომპანიას შორის დავა სამართლებრივ სივრცეში გადაინაცვლებს. კონკურენციის აგენტოს 9 თვიანი კვლევის შემდეგ მიღებული რეზონანსული გადაწყვეტილება სასამართლოში გასაჩივრდება. აზარაშვილის უწყების მიმართვის შემდეგ დაწყებული მოკვლევის შედეგები მძიმეა. ავერს, პსპ-ს, გეფასა და მერმის კარტერულ გარიგებას და კონკურენციის კანონის დარღვევას ედავებიან. სააგენტომ დაასკვნა, რომ 4-ვე კომპანია სახელმწიფო დაფინანსების პროგრამით გასაცემ ონკოლოგიურ მედიკამენტებზე ფასებს ხელოვნურად ზრდიდა. შედეგად სამინისტროს წლიური ლიმიტი იწურებოდა, რის გამოც ონკოპაციენტთა ნაწილი წამლების გარეშე რჩებოდა. საუბარია 42 დასახელების მედიკამენტზე. ფარმაცევტული კომპანიები რამდენიმე მილიონი ლარით დააჯარიმეს. ადრესატები ბრალდებას არ იღებენ, ჯანდაცვის სამინისტროს წამლების ნაწილზე ფასების ხელოვნურად მატების ეჭვი ჯერ კიდევ თვეების წინ გაუჩნდა, რაც მოკვლევის დაწყების მიზეზი გახდა. Კონკურენციის სააგენტომ 4 ფარმაცევტული კომპანია ონკოლოგიურ მედიკამენტებთან დაკავშირებით შეთანხმებული ქმედების გამო ჯამში 53 მილიონი ლარით დააჯარიმა. საუბარია კომპანია ავერსზე, გეფაზე, პსპ-სა და მერმისზე, რომელთა საქმის მოკვლევა სააგენტომ მარტში ჯანდაცვის სამინისტროს მიმართვის საფუძველზე დაიწყო. მაშინ აზარაშვილის უწყება კონკრეტულ მედიკამენტებზე ერთნაირი და შეთანხმებული ფასების დაწესებაზე საუბრობდა. სამინისტრომ დარღვევის ამსახველი ინფორმაციაც გაასაჯაროვა. Მოკვლევის შედეგები, რომელზეც კონკურენციის სააგენტო 9 თვის განმავლობაში მუშაობდა, დღეს გამოქვეყნდა. მაკონტროლებელი ორგანოს შეფასებით დადგინდა 42 მედიკამენტი, რომლებზეც 4 კომპანიამ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში თანაბარი ფასები წარმოადგინა. მათ მიერ სამინისტროს დახურულ პორტალზე შეთავაზებული ფასები ერთმანეთს ერთი თეთრი სიზუსტით ემთხვეოდა. სააგენტომ იდენტური ფასის დაწესების 88 შემთხვევა გამოავლინა. სააგენტოს შეფასებით აღნიშნული ქმედება წარმოადგენს კონკურენციის შემსხვდელი მიზნის მქონე შეთანხმებულ ქმედებას და კვალიფიციურ ერთდება როგორც კონკურენციის კანონმდებლობის მძიმე ფორმის დარღვევა. სააგენტოს გადაწყვეტილებით კომპანიებს ჯამში დაეკისრას 53 მილიონ ლარამდე ჯარიმის მოცულობა. Კერძოდ, ავერსის შემთხვევაში შეადგენს 14.4 მილიონ ლარს, გეფას შემთხვევაში შეადგენს 20.3 მილიონ ლარს, პსპ-ს შემთხვევაში შეადგენს 17 მილიონ ლარს და მერმისის შემთხვევაში შეადგენს 951.000 ლარს. კომპანიებს ბუნებრივია შეუძლიათ კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს გადაწყვეტილება დაასაჩუროს თბილისის საქალაქო სასამართლოში. კონკრეტული კომპანიების მიერ ადგილი არ ქონდა საფასო კონკურენციას და საფასო კონკურენცია იძლევა იმის საშუალებას, რომ ერთი მხრივ მომხმარებლისთვის, პაციენტისთვის 25000 ლარიანი ლიმიტი იყოს საკმარისი, რომ მან მიიღოს ადეკვატური მკურნალობა, ხოლო მეორე მხრივ, ოდესაც ადგილი არ აქვს საფასო კონკურენცია, შესაძლებელია ადგილი ჰქონდეს სახელმწიფოს მიერ ზედმეტი თანხების გადახდას. აქვე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ონკოლოგიური მედიკამენტები გამოირჩევა განსაკუთრებით მაღალი ფასით და კონკურენცია ამ ნაწილში სწორედ აქედან გამომდინარე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ შეთანხმებული ფასები და ფასების ფიქსაცია ფიქსირდებოდა თურქეთის რესპუბლიკიდან იმპორტირებული მედიკამენტების შემთხვევაშიც. კონკურენციის სააგენტოს მიერ მოკვლევის შედეგების გამოქვეყნებას დღეს ჯანდაცვის მინისტრის საგანგებო ბრიფინგით გამოეხმაურა. ზურაბ აზარაშვილის შეფასებები მძიმე იყო. მისი თქმით, კომპანიები მიზან მიმართულად ხალხისა და სახელმწიფოს წინააღმდეგ ყველაზე უფრო მძიმე პაციენტების მიმართ ვერაგული მეთოდების გამოყენებას ცდილობდნენ. მინისტრის განცხადებით, მსგავსი ქმედებების მიმართ სახელმწიფოს რეაგირება მკაცრი იქნება. დღეს კონკურენციის სააგენტოს მიერ დადასტურდა ის სამარცხვინო და ძალიან მძიმე ფაქტი, რასაც ჩვენ რამდენიმე თვის განმავლობაში ძალიან საფუძვლიანი ეჭვი საფუძველზე და ძალიან ყარი არგუმენტები საფუძველზე ვამბობდი. დადასტურდა, რომ ეს კომპანიები მიზანმიმართულად ხალხის და სახელმწიფოს წინააღმდეგ ცდილობდნენ თან ყველაზე უფრო ძიმე პაციენტების მიმართ ძალიან ვერაგული მეთოდების გამოყენებას. ფასის გაზდას მედიკამენტებზე ჩვენ მაშინ ვთქვით, რომ ფასები გაიზარდა 3-ჯერ, 4-ჯერ ონკოლოგიურ მედიკამენტებზე და ამის საფუძველზე ხდებოდა მათი ლიმიტების ნაადრევად ამოწურვა და ეს ადამიანები ჩებოდნენ მედიკამენტების გარეშე თვეების განმავლობაში. აქვე მინდა მიმართო ფარმაცევტულ კომპანიებს და ასევე მინდა, რომ დავამშვიდო ჩვენი მოსახლეობა, რომ სახელმწიფო ყოველთვის იზრუნებს მათ კეთილდღეობაზე და ყოველთვის იქნება ძალიან პრინციპული და მკაცრი სახელმწიფოს რეაგირება.
Concurenții s-a agentos dascunas dajarime buli farmaceutului companie bisumete sobat salg euli ganshadebit gamo ehmaura. Compania PSP s-a da aversis mir gavțelebu ganshadebașinat kwamia, promisini are tahmebian agnișnul dascunas da, da adgilih konda drois moklemuna kwaci miker zoebul da usaputzlu gadesfotilebas, rasas auțileblat gasacivreben, ganshadebagak eta farmaceutului companie bis asociațiemat. Farmaceutului companie bis asociațiis evri companie bi aversi PSP da mermisi cal sagat are tahmebian agnișnuli moklevi shedegebs da quala madganiam gadaqvatilebas gaasachivrebs sasamartloshi. Imets vitoebt samartliani sasamartlos pirobebshi quala companie shezlebs simartlis damtkitsebas. Chvens mosakhleobas kidev ertkhl vutskhadebt rom farmaceutul sektorshi dasakmebuli quala companie operirebs kanonit gansazghul charchshi da maksimalurat tstilobs mosakhleobis magali kharisxesa da usap farmaceutului produsit, maximalurat helmisat dom pasat uzrunul copas. Rachecheba compania Gepas Romelis Parma deposada GPS-is kseleps aertianebs da romelsats qvelaze didi jarima 20 milion larze meti daekisra, man farmaceutuli kompaniebis asotsiatsia ramdenime kwiris cin datova. Moambe komentaristvis masats daukavshirda, tuntsa kompanias chvens kitkhobze pasuxi amdromde ar gautsia. Saagentos gadasqvatilebis sasamartloshi gasachivrebas gegmavs kompania Mermisits, romlis direktormats dges moambestan ganatskhada rom soliduri jarimats titkmis milionilari usamartlod daakisres. Concurenții s-a agentat dreptul să se vadă moa cu un sacmis moculevis de aluri axtere, dar își argumente bie romlebiți farmaceutului companie bizgan moismida. Tomce s-a agentos dascunit agnișului argumente bie identuri pasis dat se bie aranair sapuzul sarz armoadges. S-a agentosii amet abze farmaceutului bazaris kide vert sacmis saloben. Romelis ara referentului pase bie mkone medicamente bie gadzure basukavșir deba. Sacmis moculeva șesadzlua momdevno tuidan da itxos.